Ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ საქართველოს და ხელისუფლებას ევროპის დღეზე ევროპის გზაზე დარჩენისკენ მოუწოდა და განაცხადა, რომ ამ გზაზე ევროკავშირი საქართველოს გვერდით დგას. ამის შესახებ მან ევროპის დღე 2024-ის გახსნის ოფიციალურ ცერემონიაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მან იმ ღირებულებებზეც ისაუბრა, რომელსაც საქართველო ევროკავშირში გაწევრიანების შემთხვევაში მიიღებს და აღნიშნა, რომ წელს საქართველო ევროპის დღეს კანდიდატის სტატუსით პირველად ზეიმობს. We are here to celebrate Europe's Day. აკვართი იმისთვის, რომ ერთად აღვნიშნოთ ევროპის დღეები. ვიცით, რომ საქართველოს უმრავლესობის არჩევანი ევროპაა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ყველა სირთულის მიუხედავად. როგორც ევროკავშირი მუშაობს საქართველოს მთავრობასთან, რომ ქვეყანამ წინ იაროს. მაქვს იმედი, რომ ეს კანონი არ იქნება მიღებული ამ ფორმით. თუ მიიღებენ ამ კანონს, საქართველოს შეექმნება პრობლემები ევროკავშირის გზაზე. თუ ამ კანონის მიღება უნდა ქართულ ოცნებას, უნდა მიიღონ იმ ფორმით, როგორც ვენის კომისია გადაწყვეტს, ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისად. საქართველოს ექსპრემიერი და ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ ის ვერ მიესალმება უცხო ქვეყნის ინტერესების გატარების ლეგალიზებას ქვეყანაში. ბორჯომში პარტიული შეკრების შემდეგ მან ჟურნალისტებთან თქვა, რომ მისთვის აგენტი აგენტია და ასეთი ქმედება დასჯადია. მართველი პარტიის თავმჯდომარე მისიც აღნიშნა, რომ მიესალმება სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას იმ შემთხვევაში, თუ ის ქვეყნის ინტერესებს ემსახურება. რაჭი ღვამ კანონს ეხა, საერთოდ მე ამ კანონის მიმართ საერთოდ ეს შემი პირადი აზრია, ეს არ არის ჩვენ ჩვენი პარტიის აზრი, მაგრამ როდესაც ხდება, ასე ვთქვათ, ლეგალიზება უცხო სახელმწიფოს ინტერესების გატარებისა, მე ამას როგორც მოქალაქე არ მივესალმებ. ჩემთვის უცხო სახელმწიფოს ინტერესების სახურება, ეს არის ღალატი ჩვენი ქვეყნის ინტერესების. ყველა ერთ რამეს გეტყვით რა. მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ქვეყნის აგენტი იქნები. იქნები რუსეთის თუ ამერიკის თუ აფრიკის თუ აზიის. მნიშვნელობა არ აქვს. აგენტი არის აგენტი. აგენტის ქმედება არის დაჟადი. ეს არის ღალატი, მეგობრებო. არ შევალ შინაარში, არც ამ კანონის და არც აი ამ დეტალებზე არ მინდა საუბარი. მე ერთი რამე მინდა თქვა. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ დიალოგი ჩვენს პარტნიორებთან, ჩვენს ამერიკელ და ევროპელ მეგობრებთან. აუცილებელია ჩვენს პარტნიორებთან დიალოგის გაგრძელება, საუბარი და რა თქმა უნდა, მე ვარ მომხრე იმისა, რომ მოხდეს აი ამ გაუგებრობის განმუხტვა. ეს უნდა გავაქარწყლოთ, ყველა კითხვა უნდა მოიხსნას ჩვენ შორის. დღეს რთული სიტუაციაა, რთული ვითარებაა. ქვეყანას სხვა უამრავი გამოწვევები აქვს, როგორც არის იგივე ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია. დაველოდოთ, მე ჩემი აზრი, ჩემი პასუხი იქნება, რომ დაველოდოთ, მეგობრებო, ჯერ კიდევ არის დრო. ჯერ ეხა მესამე მოსმენით უნდა იყოს მიღებული ეს კანონი, შემდეგ ვეტოს დაძლევამდე დრო არის კიდევ. ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ჯეიმს ობრაიანი მომავალ კვირას საქართველოს ეწვევა. ამის შესახებ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი იტყობინება. მათივე ცნობით ობრაიანი როგორც თბილისს, ასევე მონტენეგროს ქალაქებს, პოდგორიცისა და კოტორს ეწვევა. საქართველოში იგი შეხვდება მთავრობის წარმომადგენლებს, სამოქალაქო საზოგადოებასა და კერძო სექტორსათა გამოხატოს ამერიკის დაუსრულებელი ერთგულება საქართველოს ხალხისა და მათი მშვიდობიანი, აყვავებული და უსაფრთხო ევროატლანტიკური მომავლისკენ მისწრაფებისადმი, წერს სახელმწიფო დეპარტამენტი. თომსაზიანო კანონ პროექტს არ გაიწვევენ, შევუერთდებით სენატში ჩვენი კოლეგების საქართველოს მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკის ფუნდამენტური გადახედვის ინიციატივას. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძისთვის გამოგზავნილ წერილში ვკითხულობ, რომელსაც ხელს 29 კონგრესმენი აწერს. 10 მაისით დათარიღებულ წერილში კონგრესი ქართულ ოცნებას და ირაკლი კობახიძეს რუსული კანონის ხელმეორე ჩაგდებისკენ მოუწოდებს და აღნიშნავენ, რომ კანონის მიღების შემთხვევაში განიხილება საქართველოსთვის ფინანსური დახმარების გამოყოფის, სავიზო და ფინანსური სანქციების საკითხებიც. მოგიწოდებთ გაიწიოთ კანონ პროექტი და სხვა ზომები, რომელიც ხელს უშლის საქართველოს ხალხის უფლებებსა და თავისუფლებას, რის შემდეგაც მოხარულნი ვიქნებით გავმართოთ პირდაპირ მოლაპარაკება სტრატეგიული პარტნიორობის აღსადგენად და გასააქტიურებლად, ნათქვამია კონგრესმენების წერილში. საქართველოში საერთაშორისო სავაჭრო პალატის ეროვნული კომიტეტის თავმჯდომარე ფადიასლი ბიძინაივანიშვილს ღია წერილით მიმართავს. თქვენი წყალობით საქართველოში კორუფციამ შევარდნაძის ადმინისტრაციის დროს არსებულს გადააჭარბა. თქვენ დაასაკმეთ 10000-ობით უუნარო ადამიანი საჯარო სექტორში იმისთვის, რომ არჩევნების დროს უზრუნველყოთ მათი და მათი ოჯახების მუდმივი მხარდაჭერა თქვენი პარტიისადმი, წერს ფადიასლი. მის განცხადებაში ის ასევე მიმართავს ბიძინაივანიშვილს. შეგიძლიათ თქვენი ავაზაკები გამოგზავნოთ ჩემს ქუჩაზე საცემად ან მოსაკლავადაც კი, თუმცა თქვენი მინიონები არც დიდად მანაღლებს
მოსახლეობს და არც მათი მეშინია შეგიძლიათ ისე გააგრძელოთ როგორც საჭიროდ ჩათვლით. გამომიგზავნე შენია ვაზაკები, მაგრამ კარგად გახსოვდეს რაც ერთხელ უკვე მოგწერე. მახვილით მოსული, ამ მახვილითვე მოკვდება. საქართველოში მიმდინარე მოვლენები ქვეყანაში შემოსვლელი ტურისტებისთვის შემაფერხებელ ფაქტორად რომ იქცა, ამაზე სფეროს წარმომადგენლები ბოლო პერიოდის განმავლობაში აქტიურად საუბრობენ. ერთ-ერთი მათგანი ავიასერვის სააგენტო გასას დამფუძნებელი გიორგი შენგელია. მისი განმარტებით მართალია ავიარეისებზე ჯავშნების დიდი ნაწილი არ გაუქმებულა, თუმცა დაახლოებით 20% გადავადდა და მოგზაურებმა საქართველოს ჩამოსვლის პერიოდი გადაწიეს. გარდა ამისა, მისივე თქმით შემცირდა ახალი ჯავშნების შემოსვლა. თუ თავიდან უცხოელ ტურ ოპერატორებს მოლოდინი არ ჰქონდათ რომ ეს პროცესები დიდხანს გაგრძელდებოდა, ახლა ასე არ არის. შესაბამისად უახლოეს რეჟი ჯავშნების შემოსვლა შეფერხდა. უსაფრთხოების დიდ საშიშროებაზე საუბარი არ მიდის. ეს მოცემულობა განპირობებულია იმის გამო, რომ თბილისი უცხოელი ვიზიტორებისთვის დასვენებისა და გართობის მნიშვნელოვანი მიმართულებაა, ამბობს შენგელია. არსებული ჯავშნების გადავადებისა და ახალი ჯავშნების შემცირების მიუხედავად, მისივე თქმით, წინა წელს ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გზართნაკადის ოდენობა ცალსახად გაზრდილია და ამ მხრივ ჯერჯერობით დადებითი დინამიკა ნარჩუნდება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე ქვეყანაში არსებული ეკონომიკური და პოლიტიკური ვითარება განიხილეს. მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში აღნიშნულია, რომ საუბარი შეეხო ბიზნესისთვის აქტუალურ საკითხებსა და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს. პრემიერმა ხაზი გაუსვა მშვიდობისა და სტაბილურობის მნიშვნელობას ბიზნესის განვითარებისთვის. ირაკლი კობახიძესა და ბიზნესის შეხვედრა გაფართოვებულ ფორმატში კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. შეხვედრას ბიზნესის სხვადასხვა სფეროს 80-მდე წარმომადგენელი ისწრებოდა, აღნიშნულია გავრცელებულ ინფორმაციაში. TEDx Tbilisi Youth 2024-ის ღონისძიებების თარიღი გადაიდო, ინფორმაციას თავად TEDx Tbilisi ავრცელებს. ყველას, ვინც ბილეთი შეიძლება შეგიძლიათ დაიბრუნოთ თანხა ან გამოიყენოთ იგივე ბილეთი ახალ თარიღზე, წერია გავრცელებულ ინფორმაციაში. მათივე ცნობით, ღონისძიების გადადება რუსულ კანონთან დაკავშირებულ მოვლენებს უკავშირდება. ძვირფასო მეგობრებო, ქვეყანაში მიმდინარე სიტუაცია არ გვაძლევს საშუალებას, რომ იმ მუხტით ჩავატაროთ ღონისძიება, როგორც TEDx Tbilisi ჩვევია. ხვდებით, რომ ახლა ისე როგორც არასდროს მნიშვნელოვანია ჩვენი ძალების გაერთიანება და ის რესურსი, რომელიც ღონისძიების ორგანიზებას უნდა მოვახმაროთ. გარეთ პროტესტებზე უფრო საჭირო იქნება. ამიტომ ჩვენ სპიკერებთან და პარტნიორებთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გადავდოთ ღონისძიება განახლებულ თარიღს გაგიზიარებთ, წერია ინფორმაციაში. შევხვდებით იქ, სადაც ევროპული მომავლისთვის იბრძვიან. ანაკლი სპორტის საზღვაო ინფრასტრუქტურის პროექტირებისა და მშენებლობისთვის გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერში წინადადებების წარდგენის ვადა დასრულდა, ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს. საერთაშორისო ტენდერში შპს ანაკლის საზღვაო ნავსადგურმა მსოფლიო ბანკის შესყიდვის პროცედურების შესაბამისად 2024 წლის 15 მარტს გამოაცხადა. სატენდერო დოკუმენტაცია ეგრეთ წოდებული დიდი ოთხეულის კომპანიებს გადაეგზავნათ. კომისია იმსჯელებს და განიხილავს წარმოდგენილ წინადადებებს და გამარჯვებულად გამოვლინდება ის პრეტენდენტი, რომლის წინადადებაც დააკმაყოფილებს მოთხოვნა შერჩევის კრიტერიუმებს და ჯამურად ტექნიკურ წინადადებების ქულის და პლუს ფინანსური წინადადებების ქულის ჩათვლით უმაღლეს შეფასებას მიიღებს. საქართველოს ეკონომიკა ლონდონის საფონდო ბირჟაზე სამი კომპანიის მეშვეობით არის წარმოდგენილი. მათი აქციების ფასის ცვლილება გასული კვირის განმავლობაში ასეთი იყო. საქართველოს ბანკის აქციების ფასი 4.55%-ით გაიზარდა და ამჟამად ერთი აქციის ღირებულება 59 გირვანქან სტერლინგს აჭარბებს. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 2.420 მილიარდი სტერლინგია. ბოლო 6 თვეში კომპანიის აქციები 39.7%-ით გაიზარდა. TBC PLC-ის აქციების ღირებულება ერთ კვირიან ჭრილში 0.17%-ით გაიზარდა. ბანკის ერთი აქცია 30 გირვანქან სტერლინგი ღირს. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.650 მილიონ გირვანქან სტერლინგი შეადგენს. ბოლო 6 თვეში აქციები 3%-ით გაიზარდა. რაც შეეხება საქართველოს კაპიტალს, მათი აქციების ღირებულება 0.52%-ით გაიზარდა. შედეგად ერთი აქციის ფასი 11 გირვანქან სტერლინგს აჭარბებს. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 553 მილიონი გირვანქან სტერლინგია. ბოლო 6 თვეში აქციების ფასი 24%-ით გაიზარდა. ფიზი არის ქართული ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის. ქუთაისიდან გერმანიის იმ ქალაქების მიმართულებით, სადაც საქართველოს ნაკრების თამაშები გამართება, სპეციალურ ფრენებს განახორციელებს. ავიაკომპანიის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, ვიზი არის რეგულარული რეისების გარდა 18-22 ივნის ქუთაისიდან გერმანიის, ხოლო 19-27 ივნის გერმანიიდან ქუთაისის მიმართულებით დამატებითი რეისები ჩაინიშნა. ქართული გულშემატკივრების სასურველ დროს შეძლებენ გამგზავრებას და ეროვნული გუნდის მხარდაჭერას. ფრენების ეს განვიგი ფანტასტიკურ შესაძლებლობას აძლევს ქართული ფეხბურთის მოყვარულებსა და ერთგულ ქომაგებს, რომ ადგილზე უგულშემატკივრონ საქართველოს ნაკრებს და მათთან ერთად გაიზიარონ ის მღელვარება, რომელიც თან ახლავს თითოეულ თამაშს აცხადებენ კომპანიაში.
საუკეთესო წლიური ანგარიშისა და გამჭვირვალობის ჯილდოს ბარტა 2023 ორგანიზატორების ჟურის შემაჯამებელ ანგარიშს გამოსცემენ, რომლის მიზანიც კომპანიის ინფორმირება, როგორ უნდა ჰქონდეთ გამართული და სრულყოფილი ფინანსური ანგარიშგება. ამის შესახებ BMGTV-ს ეთერში ირინა გორდელაძემ, დაჯილდოების ერთ-ერთმა ორგანიზატორმა და მსოფლიო ბანკის უფროსმა კონსულტანტმა ისაუბრა. ვცდილობთ, რომ თავადაც დავიხვეწოთ, განვითარდეთ და ეს კონკურსი წლიდან წლამდე გამოუჯობესოთ, აცხადებს ის. ირინა გორდელაძე აღნიშნავს, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით ბარტას ვებგვერდზე ვიდეო მასტერკლასები უკვე ატვირთულია. შემაჯამებელი ანგარიშის პრეზენტაციისთვის ბარტა მომდევნო თვეში ღონისძიებასაც გეგმავს, რომელზეც კომპანიებს საშუალება მიეცემათ ჟიურის თავად დაუსვან კითხვები და შეაფასონ რამდენად მზად არიან საუკეთესო წლიური ანგარიშის კონკურსში მონაწილეობისთვის. Maruma Fashion Agency-ს საერთაშორისო ბაზრებზე ქართული პროდუქციის პრომოციას იწყებს. სულ მალე Maruma Collection-ის სხვა ქართული ბრენდები საფრანგეთში, ჯგუფ Galeries Lafayette-ის შანზელიზეს ფილიალში იქნება წარმოდგენილი. ამის შესახებ ქალების ნარატივში Maruma Fashion Agency-ს დამფუძნებელმა მადო რომანაძემ ისაუბრა. მისი მეთქმით, მოდის ფედერაციის მხარდაჭერით შეხვედრა მოქმედი მოდის კვირეულის შოურუმის მენეჯმენტთანაც გაიმართა. რანოის შოუ, სადაც შეთანხმდნენ, რომ 2024 წლის 4 სექტემბერს Maruma Fashion Agency შერჩეულ დიზაინერებს ქართული კუთხის სახით ტრანოი ტოკიო შოუზე წარადგენს. აღნიშნული შოუ პირველად ტარდება და კონტაქტების უმსხვილეს ბაზას წარმოადგენს ისეთ მნიშვნელოვან ქვეყნებში, როგორიც არის იაპონია, სამხრეთ კორეა და ჩინეთი.